2025 წელს თბილისში სასაწყობე ფართები 1,260,000 კვადრატულ მეტრს შეადგენდა, თუმცა ამოცულობის 80%-ზე მეტი დაბალი კლასის საწყობები იყო. ამავდროულად ქირა 2022 წლიდან 60%-ით გაიზარდა და კვადრატულ მეტრზე $6,300 მიაღწია. ეს ზრდა ნაწილობრივ სწორედ მაღალი კლასის ფართების დეფიციტით არის განპირობებული. ამის შესახებ საუბარია გალთენ თაგართის კომპლექსურ კვლევაში, რომელიც საინვესტიციო ბანკმა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს დღეს წარუდგინა. ორგანიზაციის პროგნოზით 2027 წლის ბოლომდე მიწოდება 31%-ით გაიზრდება, ხოლო დაგეგმილი პროექტების 85% სამგორსა და თბილისის შემოსასვლელებშია კონცენტრირებული. რა აჩვენა კვლევამ, როგორია სასაწყობე სივრცეების განვითარების დინამიკა საქართველოში და როგორია დარგში ინვესტიციები. უფრო მეტ დეტალს ეკა გაზდელიანი გვეტყვის, ეკა გისმენ. მოგესალმები ნინო, გალთენ თაგარტის შეფასებით სასაწყობე მეურნეობებზე 2022 წლიდან დაიწყო მოთხოვნის სწრაფი ზრდა, რაც თბილისში ძირითადად საცალო სექტორის ბრუნვის ზრდას უკავშირდება, ხოლო საპორტო ქალაქებში ძირითადად სხვადასხვა დერეფნებში არსებულ ტვირთბრუნვას. მთლიანობაში 2025 წელს არსებული მიწოდება 1,260,000 კვადრატული მეტრი იყო, თუმცა აქედან 80%-ზე მეტი დაბალი ბედა C-კლასის სასაწყობე ფართებია. შესაბამისად, ახალმა მიწოდებამ სწორედ ამ გამოწვევას უპასუხა და მოსალოდნელია, რომ 2027 წლამდე მიწოდება 31%-ით გაიზრდება, საიდანაც ნახევარზე მეტი მოსალოდნელია, რომ სწორედ მაღალი კლასის იქნება და კონცენტრირებული იქნება სამრეწველო თბილისის შემოგარენში. მზარდი მიწოდების პარალელურად ქირის სტაბილიზაციაცაა მოსალოდნელი, როგორც გალთენ თაგარტი განმარტავს, ბოლო წლებში გაზრდილმა ქირამ კომპანიების ნაწილს საკუთარი საწყობების მშენებლობისკენაც უბიძგა. კვლევის თანახმად ეს ნაბიჯი A-კლასის საწყობებისთვის ფინანსურად მიზანშეწონილია მინიმუმ 7,000 კვადრატული მეტრი ფართობების და სტაბილური და გრძელვადიანი მოთხოვნის შემთხვევაში, ხოლო დაბალი კლასის შემთხვევაში ეს ნიშნული უფრო დაბალია. ამასთან ერთად საბითუმოდ მოვაჭრე სექტორთან ერთად უკვე FMCG და ელექტრონიკის სექტორის კომპანიებიც ცენტრალიზებულ სადისტრიბუციო მოდელებზე გადადიან მიწოდების ჯაჭვის ეფექტურობის გასაზრდელად. მიჯარის ფასებმაც ზრდა 2022 წლიდან დაიწყო და 22-დან 25 წლის ბოლომდე დაახლოებით 60%-ით არის გაზრდილი. 2025 წელს ახალ კონტრაქტებში საშუალო იჯარა დაახლოებით $6.3 იყო. თუმცა კლასების მიხედვით აქ განსხვავებული სურათი გვაქვს. თუ შევხედავთ მაგალითად B და C კლასის საწყობებს, აქ $4-5 ფარგლებში მერყეობს იჯარა, თუმცა მაღალი A და A- კლასების საწყობებში დაახლოებით $7.5 არის ეს ნიშნობა. შეიძლება ითქვას, რომ როდესაც მოთხოვნა გაიზარდა, ამას მიწოდების მხარე მომზადებელი დახვდა. თუ გადავხედოთ ბოლო 10 წელს 2014-დან 24 წლამდე საშუალოდ 35,000 კვადრატული მეტრის სასაწყობე სივრცე ემატებოდა თბილისს, თუმცა გაზრდილ მოთხოვნას მიწოდების მხარე მოპასუხა და დაახლოებით 5-ჯერ დაჩქარდა მიწოდების ზრდის ტემპი და ყოველწლიურად 2024 წლიდან საშუალოდ 180,000 სასაწყობე სივრცე ემატება თბილისს. დასაწყობებისა და ლოჯისტიკის სექტორი ბოლო 4 წლის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვნად გაიზარდა. და ამ სექტორში არ არსებობდა აქამდე ერთიანი მონაცემთა ბაზა, რომელშიც შესაძლო არის სხვადასხვა სასაწყობე მეურნეობების სხვადასხვა პარამეტრებით, როგორიც არის ფართობი, კლასი, კუთვნილების ტიპი, დანიშნულება და ასე შემდეგ, ამ ბაზაში ერთიანად ხილვა და თავმოყრა. გალთენ სწორედ ამ პრობლემის გადასაჭრელად და ეს რა თქმა უნდა ძალიან ართულებს ბიზნესისთვის გადაწყვეტილების მიღებას და პირველ რიგში რა თქმა უნდა ინფორმირებული და ხარისხიანი გადაწყვეტილების მიღებას და სწორედ ამ პრობლემის გადასაჭრელად გალთენ თაგარტმა პირველ რიგში დაიწყო იქიდან, რომ შევქმენით ეს ბაზა ძალიან ფრაგმენტული და გაბნეული ინფორმაციიდან და პირველად გვაქვს საქართველოში ეს ბაზა, რომელიც აერთიანებს სასაწყობე მეურნეობების ერთიან დატაბაზას და რომელიც უკვე შესაძლებლობას გვაძლევს, რომ აქედან ანალიტიკური მიგნებები და დასკვნები გავაკეთოთ. რაც შეეხება მესამე მხარის ლოგისტიკის, მაღალი კლასის 3 პიელის წილი თბილისში ჯერ კიდევ მხოლოდ 8%-ია, როგორც გალთენ თაგარტი ამბობს, თუმცა ზრდის პოტენციალი რეალურია, განსაკუთრებით ელექტრონული კომერციის განვითარების და მცირე და საშუალო ბიზნესის მოთხოვნის ზრდის და ასევე უცხოური კომპანიების ბაზარზე შემოსვლის განვითარებასთან ერთად. ერთ-ერთი ასეთი კომპანია თბილისის ლოგისტიკური ცენტრია, როგორც მისი ხელმძღვანელი განმარტავს, მოთხოვნა A-კლასის საწყობებზე ცალსახად იზრდება, ძველი B და C კლასის ფართები კი ფაქტობრივად ამორტიზებულია და მათი გამოყენება თანამედროვე ლოგისტიკაში არაეფექტურია. ამასთან ცენტრი, როგორც ჩვენთან აცხადებს, საქმიანობასაც აფართოებს, როგორც კომპანიის თანადამფუძნებელი ამბობს, მიმდინარე წლის სექტემბერში ფოთში ახალი მულტიმოდალური საბაჟო ტერმინალი ამოქმედება, ახალი პროექტი 30,000 კვადრატულ მეტრ ფართობს მოიცავს და ის აღჭურვილი იქნება როგორც საკონტეინერო მოდით და სარკინიგზო ხაზით, ასევე A-კლასის თანამედროვე საწყობებით.
ჩვენ 13 წელი უკვე საერთაშორისო გადაზიდვებით ვართ დაკავებულნი, მსოფლიოს 5 ქვეყანაში ვართ წარმოდგენილნი. შესაბამისად ეს პროექტი ჰქონდა რამდენიმე წლის წინ დაწყებული და რეალობას ესე ვთქვათ ავყევით მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, თუმცა დაახლოებით 2020-დან დაწყებული ჰქონდა სამუშაოები. დღევანდელ დღეს ჩვენ ვმართავთ თბილისის მასშტაბით 35000 კვადრატ სასაწყობე მეურნეობებს A-კლასს, რომელიც არის წარმოდგენილი როგორც საბაჟო, ასევე არასაბაჟო და სექტემბერში უკვე გავუშვებთ ფოთში საბაჟო ტერმინალს მულტიმოდალურს. ძირითადად ჩვენ ვემსახურებით სატრანზიტო ტვირთებს, საერთაშორისო კომპანიებს, თუმცა მათ შორის ყავს ადგილობრივი კომპანიები, რომელთაც უღირთ რომ აუთსორსზე გაიტანონ ეს სერვისები, ვინაიდან ზედმეტი თავის ტკივილი და ბევრი პრობლემის მოგვარება შეუძლია ჩვენი მეშვეობით. კვლევის მიხედვით 2025 წელს თბილისში სასაწყობე ფართი როგორც აღნიშნეთ 1,260,000 კვადრატული მეტრია, თუმცა ამ მოცულობის 80%-ზე მეტი დაბალი კლასის საწყობები იყო. ამასთან გალთენ თაგარტის კვლევა ამბობს, რომ გაგრძელდება ტენდენცია საკუთარი მოხმარებისთვის განკუთვნილი ლოგისტიკური ცენტრების მშენებლობის უფრო ვრცლად. ამ თემაზე 19 საათიან გამოშვებაში კი ამბობთ. მადლობა ეკა, როგორ ვითარდება და რა გამოწვევები აქვს სასაწყობი და ლოგისტიკურ სექტორს ეკა გაზდელიანმა გაგვაცნო.